Республикур партия сквау хатуна сам нзел хелмзвайна лепс, там жду марис пости из партии сэрум комитет ма узда торметих мита ишчия. Ехтма тави шейкава, сам нзел республикури партия урит лис вади чайбара. И сам танам дебо базе эта дерти кандидати иго. Хелмзвайна лис арчевам дерегит метокс метекрилу базе партии сэрубма эрунули комитети сада саревиздио комиссии сганах лебули шемат гнлоба да амткицес. Ეს არის კიდევ ერთხელ აღებული უდიდესი პასუხისმგებლობა და უდიდესი მდობა, რომლისთვისაც მე გრძნობდი და გრძნობ. ჩვენ გველოდება ძალიან სერიოზული ორი წელი, 2016 წელი არის სერიოზული წელი, თვალსაჩინო რომ გვაქვს საპარლამენტო არჩევნები, გარწმუნებული ვარ ჩვენ ახალი შემართებით, ახალი ენერგიით, განვითარებაზე პროგრესზე ორიენტირებული იდეებით წარმოგებით ჩვენი ამომრჩევლის წინაშე. პარტიის ახლადარჩეულ ეროვნულ კომიტეტს არ ქონდა არანაირი მიზეზი, მოტივი იმისა, რომ გვეძებნა ამ ეტაპზე ახალი თავმჯდომარე. ამ ორ წელიწადში ჩვენ გველის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენები, საპარლამენტო არჩევნები, ადგილობრივი არჩევნები, ასე რომ მას მოუწევს პარტიის ორგანიზაციული გაძღოლა, პარტიის ლიდერობა ამ თუ პერიოდში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ის იქნება კიდევ უფრო წარმატებული. ბატონა სამნიძეს მოუწევს რესპუბლიკური პარტიის მესაჭეობა ამ ორ უმნიშვნელოვანეს არჩევნებში. მე დარწმუნებული ვარ, ჩვენს მიერ დღეს გამოცხადებული დადასტურებული პოზიცია კოალიციური შეთანხმება არჩევნებამდე იქნება მიღწეული ჩვენს პარტნიორებთან, ესაა ჩვენი პრიორიტეტი.